გაუმარჯოს შენ. ბონდოს, როგორ ახარ ძმა? გამარჯობა, თქვენ როგორ გაიხარე ძმაო, მაგრამ გამიხარდა რომ დღეს ახართ? გვაქვს ანუ ეს პატარა სეცია, რომ გავიცნოთ ერთმანეთი და გავაცნოთ თელ კი საქართველოს და ბატონო. სოფლიოს ვინ არის ეს მებრძოლი ადამიანი, რა თქმა უნდა, შენზე არის საუბარი ბონდო მესხი, ხო? დიახ, დიახ. კი კი ბატონო, დღეს ჩვენი არის. დღეს ჩვენი ფაით ოფის მომდენო სტუმარი არის ახალბედა, მაგრამ უკვე პროფესიონალი ქართველი MMA-ის მებრძოლი ვეფხისტყაოსნიდან ბონდო მესხი. ეხა ბაჭია მიყურებს და ფიქრობს ალბათ რატომ მიფუჭებს ამ ბავშვებსო. არ მინდა რაღაცა ესეთი ცუდ ნოტაზე დავიწყო ისა, მაგრამ მოდი უცებ გეტყვით როგორ და რანაირად მოხდა ჩემი ბონდოს როგორ შევამჩნიე და როგორ ისა. აა უცებ მოვისტუმრებ ამ იმას. შესავალს გავაკეთებ თან. ხალხსაც დააინტერესებს ისეთი ამბავი ცოტა ისე მოუყვები და მე შეგვიძლია უკვე თავისუფლად გავაგრძელოთ საუბარი და შევეცდები რომ გიო არ ჩაგეჭრა შენ მკითხვებსაც დაგასმევინებ და ბონდოსაც ბევრი ექნება ალბათ სალაპარაკო თავის თავზე, იმიტომ რომ მაინტერესებს ბონდოს დასაწყისი საიდან დაიწყო და ამ შემდეგ, მაგრამ ჩემთვის ახლა როგორი დატვირთვა აქვს ამ ყველაფერს რა. სადღაც თვენახევრის წინ 13 ივნისს ბექას ლაშხიას ქონდა ბრძოლა დანიშნული და რომა ყურაშვილს ატლანტიკ სიტიში აქ. მე მოგეხსენებათ ბექას მენეჯერი ვარ, რომასაც ხშირად ვეხმარები ყურაშვილს ძირითადად წონის კლებაში და ეგეთ რაღაცეებში. და ტრადიციისამებრ 11 ივნისი იყო წონის კლების დღე. ყველაზე მძიმე დღეა, მოგეხსენებათ 12-ში წონას აბარებს, 13-ში უნდა ეჩხუბათ და ბონდოს ქონდა 14-ში ჩხუბი. და იქავართ ყველა ატლანტიკში მე, ბექა, ყურაშვილი, ლევანი, ჩოხელი, ყველა რა ვიცი და თენგოც. და ესე იგი მომივიდა ამბავი 11-ში ივნისს, რომ ამ მაჩემ იყო ძალიან ცუდად უკვე რა. უცებ ცუდად გახდა ერთ დღეში. ხო და დედაჩემმა მითხრა რომ აპარატზე უკვე შეერთებული და აგერ-აგერ უკვე გავთიშავთო რა, იმიტომ რომ სხვა გზა არ იყო, წვალობდა რა. ხო და ნუ ამ შუა წონის კლებაში ამ ყველაფერში ხოვაზე ხარ ხა თან ახლა ბიჭებს ხوار დაუწყებდი, მამა მომიკვდა და რაღაცა ჩემზე ხوار გადავიტანდი მთელი მას ყველაფერი გულში შევინახე, ძალიან მიჭირდა. ლევანი მიცოდა რა თქმა უნდა. მათეთ ჩვენთან ერთად იყო, მოჩხუბრებზე შევეცადი რომ გავაგზავნოთ ჩვეულებრივ წონის კლება ყველაფერი. აა ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ჩემთვის დავიტოვე და აა კარჩე წონა ჩავაბარეთ, ვიჩხუბეთ, წავაგეთ სამწუხაროდ ბონდომანაც წააგო, ბექამას წააგო, ყურაშვილმას წააგო. და მეორე დღეა რა, უკვე მივდივარ სახშისა, ლევანი მეძახის მოდიო რა, ერთად უყურო ჩხუბსო, ბონდო ჩხუბობსო რა და ჩაუჯექით. მე ბონდოს ჩხუბი არ მქონდა მანამდე ნანახი. და მეორე ჩხუბი იყო ეს ბონდოსი პროფესიონალებში. და აა რო დავჯექი ხო? ისეთი სიამონება მივიღე ამ ძიმე ვიკენდის მერე რა, აქეთ მამა ჩემი ეხა 40 იქნება, ხვალ 40, ზეგარი 40 და გავიპარსა უკვე წვერს. აქეთ მამა ჩემი, აქეთ ბექას წაგება, იქით ყურაშვილის წაგება, ეს ყველაფერი ერთმანეთს დაემატა და ბონდოს ჩხუბისგან ისეთი სიამონება მივიღე ძმაო იმ დღეს. ისე მაგრა მუშაობდა კედელთან, ისე მაგრად აკეთებდა გასვლებს, ისე მშვიდად ჩაუსვა მარჯვენა ხელი და ისე მაგრა იჩხუბა. აი ეგ მთელი აი ამ კოშმარული ვიკენდისგან ეგ დამამახსოვრდა მაგრად იმ დღეს და რაღაც პოეტურად ჩარჩა ჩემს გონებაში ეგ შაბათი და არ დამოვიწყდება არასდროს მაო. და ბონდომ ძალიან მინდა რომ შენ გაიზარდო როგორც მებრძოლი, როგორც კაცი, როგორც პიროვნება და ერთ შენი ერთ დღეს რაღაცა მაგარ ადგილას მწვერვალზე გიხილო ჩემო ძმაო რა, ესეთი შესავალი მინდა და გამეკეთებია, იმიტომ რომ რაღაცა ერთადერთი ნათელი წერტილი ყავი იმ დღეს ჩემთვის იმ შაბათ დღეს რა, ისეთი ემოციური დღე იყო ჩემთვის ეგ და რაღაცნაირად ამამაღლე იმ დღეს მე არც კი გიცნობდი ახლა პირველად გელაპარაკები, მაგრამ ნუ გადამოცემით გიცნობდი რა თქმა უნდა ლევანისგან და რაღაცნაირად მომეცი ენერგია იმ დღეს მე შერო ეს რაღაცა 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 ენერგია მივიღე შენ იმ დღეს მივანდელი მარტო გამარჯვებას კი არა როგორც მოიგე ისე მშვიდად მუშაობდი რომ აი მაგრად გამისწორდა რა და მინდა რომ ესე გააგრძელო იცოდე მაგრად რა აუცილებლად და ყველაფერს გავაკეთებ, რომ მწვერვალზე მივიდეთ. ეხა გითხარი
საიდან ხარ, როგორ დაიწყე ვარჯიში, რითი დაიწყე და ესე შემდეგ რა. მე დავიბადე საჩხერეში, გავიზარდი აქ. თავიდან დავდიოდი ჭიდაობაზე, მამაჩემმა შემოყანა თავისუფალ ჭიდაობაზე 9 წლის ვიყავ. დიდად ჭიდაობა არ მომწონდა, უფრო ჩხუბისკენ ქონდა მიდრეკილება, საბრძოლო ხელოვნებები. უყურებდი ხოლმე ბრუსლის კინოებს და ესეთ კინოებს და სულ მომწონდა კარატე და ვეუბნებოდი მამაჩემს, რომ შემიყვანე კარატეზე მეთქი, მაგრამ არ შემიყვანა კარატეზე და შემიყვანა თავისუფალ ჭიდაობაზე. 3 წელი ვიარე თავისუფალ ჭიდაობაზე, შემდეგ ჭიდაობას დავანებე თავი და გადავედი ძალოსნობაზე. ძალოსნობაზე მე უკვე ვიარე 5 წელი. და 5 წელი რო გავიდა, აგრას ვიყავი 18 წლის უკვე ჯარი მომიწია და წავედი ჯარში. და 1 წელი ასე დასრულდა ჩემი სპორტის კარიერა, როდესაც ჯარში ვიყავი. ჯარიდან რო ჩამოვედი, უკვე აღარ ვფიქრობდი ვარჯიშზე დიდად. ჯარში რაღაცა მაინც უკვე სხვანაირად შევხედე ცხოვრებას და სხვანაირად ფიქრობდი, მაგრამ რაღაცა დრო რო გავიდა 1 წელი, 2 წელი, მაინც ვერ მოვიფინე და დავიწყე MMA-ზე სიარული. ეს კიდე ცოტა სხვა ისტორია MMA-ზე რატო გადავწყვიტე სიარული. პატარა რო ვიყავი, მამაჩემ აყურებდა ხოლმე ფიოდორ ემელიანენკოს ჩხუბებს. მამაჩემსაც მოწონს მაგრად და მაყურებდა ხოლმე. აქედან მოვიკითხავთ მამას. და მომწონდა ხოლმე ყოველთვის ეს სპორტი, მაგრამ საჩხერეში არ იყო. შემდეგ, როდესაც გადავწყვიტე ამ სპორტზე სიარული, თქვენ იცნობთ ვახტანგ ჭუმბურიძეს, ჩემი ძმაკაცია საჩხერელია. საძმო ვახო ძმა. საძმო მოკითხვა ვახოს აქედან. და ვიცოდი რომ ვახო ამ სპორტით იყო დაკავებული და მაშინ დაემთხვა კორონას პერიოდი, ვახო შვედეთში ვარჯიშობდა ოსტაში და იქიდან ჩამოვიდა, რაღაცა ტრამვა ჰქონდა და სამკურნალოდ ჩამოვიდა აქეთ საქართველოში და შემდეგ ვეღარ წავიდა, საზღვრები რო ჩაიკეტა, კორონას პერიოდი იყო და ნახე ვახო და უთხარი რომ MMA-ზე მინდა ვარჯიში მეთქი და თბილისში თუ არის სადმე ესეთი დარბაზი რომ ვივარჯიშო მეთქი, იმდენად არ ვიცოდი რომ სად უნდა მისულიყავი, სად უნდა მევარჯიშა და იო თბილისშიო მაგის მეტი არ არისო ვახო მითხრა, მაგრამ ახლა დაკეტილია ყველაფერიო, მაშინ დარბაზებიც არაფერი არ იყო და სტადიონზე ქონდა ვახოს მოწყობილი ეს სავარჯიშოები, გრუშა ქონდა, შტანგები რაღაცეები და ამოდიო იქო და ვივარჯიშოთ ხოლმე. და შესაძლებლად დაგვარად, როცა ვახერხებდი, ავდიოდი, ვარჯიშობდი ვახოსთან ერთად და შემდეგ უკვე რო შეატყო რომ მართლა მონდომებული ვიყავი და მინდოდა ამ სპორტზე ვარჯიში, მითხრა რომ აქო მეცო ვეღარ განვითარდებიო და უნდა წახვიდეო თბილისშიო და ესე მოხდა რომ მივედი ვეფხისტყაოსანში და დავიწყე იქ ვარჯიში. შემდეგ რომელი წელი იყო ეგ? 2021 წელი იყო და ხო, 2021 წელი იყო. 21 წელს ვიყავი მაშინ. და მე შემდეგ 8 თვეში მოვიგე საქართველოს, წელიწადნახევარში უკვე გადავედი პროფესიონალებში. და პირველი პროფესიონალები რო ვიჩხუბე, უკვე მე რაღაც ტრამვა მქონდა, ოპერაცია გავიკეთე და დაახლოებით 1 წელი გაჩერებული ვიყავი ამ ჩხუბამდე, სანამ მეორე ჩხუბს ჩავატარებდი. მე ყველაზე მეტად ჩემში გაკვირვება რამაც გამოიწვია ის იყო რომ ორი სამოყვარულო ჩხუბი ქონდა აქამდე. ლევონს ვკითხე პირველი რას ვკითხე შენი ჩხუბი რომ ნახე ბოლოს ის იყო რომ ამას რამ ბევრი ჩხუბი ექნება მეთქი რა ისე რომ ნახე სიმშვიდე და რაღაც და არა უსო ორი ჩხუბი აქვს მოყვარულებშიო და ეს მეორე ჩხუბია პროფესიონალებშიო და ბიჭო მაგიტო გამიკვირდა რა რომ ახსენე რომ ოპერაცია გავიკეთეო რა, იმიტომ რომ როცა დიდი ხანი ბრძოლობ, ბევრი ის ტრამვა რა, ტრამვა და ოპერაცია, მაგრამ შენ გაქვს ორი ბრძოლა და ანუ იყო თუ არა ეს ოპერაცია დაკავშირებული, ანუ ბრძოლებისგან იყო მიღებული ზიანი თუ სულ სხვა რაღაცა იყო? არა, ბრძოლებისგან არ იყო. ექიმსო ვკითხეთ, მე მქონდა ბარძაყის ზვალში, მქონდა რაღაც წანაზარდი, ოსტეომა ქვია, მგონი დაახლოებით ზუსტად აღარ მახსოვს. ძირთადად სპორტსმენებს უჩნდებათო, მაგრამ მე ისეთი ტრამვა არ მქონდა მიღებული, ტრამვაზე ჩდება ძირითადად, მაგრამ მე ისეთი ტრამვა არ მიმიღია და დარტყმა ამ ფეხის არეში, რომ ეს გაჩენილიყო და
საერთოდ როგორი რაღაცა იცი ეს ხალია რაღაცა წანაზარდი და იწვევს ტკივილს. ნებისმიერ ადამიანს შეიძლება აღმოაჩნდეს. ზუსტად არავინ არ იცის ეს ვის აღმოაჩნდება რა. და ჩუბით არ იყო და ჩუბისგან არ იყო ეს. გასაგებია ძმა. ანუ ბონდო მოგვიყევი აბა შენი ორგანიზაცია მეორე ბრძოლა გაქვს ორი ბრძოლა გაქვს ჩატარებული და ბოლო ბრძოლა რომელ ორგანიზაციაში იყო და როგორ წავიდა ეს შენი გამოცდილება თუ შეგიძლია რომ მოგვიყე რა. პირველი იყო GFP საქართველოში ჩუბე ეს პირველი GFC-ის მეორე ორგანიზაცია იყო ეს ჩაკატი ბიჭებმა და იმის მერე აღარ ჩაუტარებიათ იმათ ივენთი. დაახლოებით წელიწადნახევრის წინ ვიჩხუბე. იქ ჩავატარე პირველი ჩხუბი და შემდეგ უკვე წელიწადნახევრის მერე ვიჩხუბე ეს არის არაბული ორგანიზაცია 971 Fighting Championship. ამ ორგანიზაციას. მე მართლა პირველად მესმის მგონი რა და მიკვირს იმიტომ რომ რავი ძირითადად ვიცი ხოლმე მაინც. ამ ორგანიზაციასაც მეორე ივენთი აქვს ჩატარებული, მაგრამ კარგი ის არის ორგანიზება აქვს და ყველაფერი მაღალ დონეზე ჩაატარეს. ანუ რომელი ქვეყნის არის თუ ვიცით ზუსტად? გაერთიანებული საამიროების დროშა UAE. UAE-ს ვიცით? UAE Warriors, ხო? UAE Warriors არის ცნობილი უფრო იქით. და Brave-იც იქნება. ზუსტად მაგალითად არის ეს ორგანიზაცია. დიდათ ვერ ვიყოლ, მაგრამ ეს ორგანიზაცია იყო 971 Fighting Championship. დიდათ ცნობილი ეს ორგანიზაციაც არ არის. მეორე ივენთი ჩაატარა რომ მე რო უყურებდი რომ ნახე რა პროდაქშენი მომეწონა საკმაოდ მაღალი დონის ეს იყო პროდაქშენი იყო ასე რომ მე უფრო ეხა ის მაინტერესებს რამე თუ არის მუშაობაში რამე თუ მიმდინარეობს სამომავლოდ რამე ასეთ თუ არის უკვე დაგეგმილი რამე თუ ჩანს კონკრეტული მომდენო ბრძოლის არა ჯერ ესე დაგეგმილი არ არის არ ჩანს მაგრამ ჩხუბები იქნება ლომად და რასაც შემოთავაზებენ ვიჩხუბ ახლა რამე კონკრეტული ორგანიზაცია არა მაქვს. კი ბატონო. ბაჭიამ რა გიწევს? თავი გამოცდილება დავაგროვო და ბრძოლები დავაგროვო. რა თქმა უნდა. ტრენერმა რა გითხრა? გამარჯვების მერე რა. ბაჭიას მოიხსენებათ ბევრი ლაპარაკი არ უყარს, მაგრამ შემაქო მაინც და მითხრა რომ კარგად მიყავდა ბრძოლაო და კიდე დაცვებიც აჩვენეო, კარგად იმუშავეო და მოეწონა ერთი სიტყვით რა. ძალიან კაი მიხარია ძალიან რო. ბოლოს დიდი ხანი არ გაგძელებულა რომ რამე ბევრი სალაპარაკო ყოფილიყო და თან ისედაც არ უყარს ბაჭიას ბევრი შექება. ბაჭიასთან მისაუბრია საათობით აი ესე Facebook-ში კამერით, მაგრამ როგორც კი იმას ვაუბრებ ახსენებ შოუში მოსვლას ეგრევე თიშავს. ეგრევე მემშვიდობება რა. არა და ისე ხო შეუძლია 5 საათი მელაპარაკოს. მაგრამ როგორც კი ვეუბნები აი ეს საუბარს ეგრევე კონტაქტი იკარგება Facebook-ზე. ეს ჩემი ბრალი არ არის. თავარია ბაჭიამ თავარია გააგრძელოს ის საქმე, რასაც აკეთებს აქამდე, რასაც აკეთებდა. საინტერესო იქნებოდა ძალიან. მაგრამ ნუ მოვა ალბათ მაგის დროს ვნახოთ რა. ნუ ეხა რო ახსენე რა ბავშვობაში რო მამაშენისგან შეგიყვარდა ხო ეს სპორტი და ემელიენკოსგან ანუ დღესდღეობით შენთვის ვინ არის ისეთი ყველაზე დასაფასებელი მებრძოლი სადაც არ უნდა იყოს რა ანუ ამ სპორტში MMA-ში შენი აზრით სტილისტურად ვინ არის შენი ანუ გემოვნების რა უფრო რა იმიტომ რომ შენ თქვი რომ კარატე გევასებოდა ხო გესმის ამელიანენკო არისო ეხა კარატისტი მაგრამ ნუ რა თქმა უნდა მაგარი მებრძოლი იყო მაგრამ ანუ დღესდღეობით შენი გემოვნებით ვინ არის დასაფასებელი კარატე მომწონდა პატარაობაში მაგრამ მე უკვე გავიზარდე და მამაჩემი მიგდებდა ხოლმე კიკბოქსერის და კარატისტის ჩხუბებს და მეუბნებოდა რომ ნახეო კარატისტო ყველა ერევაო და მაგით არ შეიყვანო კარატეზე და ყველანი კაცი ყოფილი ხო და მეც მე მივხვდი რომ მართლა კარატე უბრალოდ ლამაზი სპორტია მაგრამ ვერ არის ეფექტური ვერ არის ეფექტური და შემეცვალა მე სამოკიდებულება ამ სპორტის მიმართ
და ემელიანენკოზე ვახსენეთ, ჩემთვის ემელიანენკო არის, ალბათ ყველა დროის საუკეთესო და მისი სტილიც ხო ამხელაწონა არის, მაგრამ ძალიან დიდი სისწრაფე აქვს, ენერგიულია და არ ჩერდება. მაგ ტემპი მოგწონს ემელიანენკოსი და ჩემთვის ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო ემელიანენკო ძალიან. ანუ დღესდღეობითაც ემელიანენკო, მაგრამ ანუ კი. ეხლა კარატე ვახსენეთ რა და იმ დღეს უყურებდით Wonder Boy, ხო იცი სტივენ ტომსონი რა. ბონფიმთან ქონდა ბრძოლა რა და მე მართლა მაგრამ მიყვარს ეს სტილი. ძალიან აი MMA-ში კარატე სულ სხვა რაღაცა არის, როცა მაგრა ხმარობ რა. ანუ სუფთა ფეხი რო თავში წავა რა, ეგ არის ძალიან მაგარი. ეხლა ოლიმპიურ კარატეს ვერ შეადარებ რა. მე მაგმებრძოლი ჩხუბები. უბრალოდ მე ბოლოს ვეღარ გაქაჩა ისეთ მაგარ მოჩხუბრებთან, რაღაცნაირად, მაგრამ რომელი ჩხუბების მოგებული აქვს, ლამაზად ჩხუბობს და ძალიან კარგი ჩხუბები აქვს. მეც მაგრად მომწონს. და დღესდღეობის რას ფიქრობ, ანუ ჩვენი ეროვნების მხრივ, ანუ MMA-ის გაზრდაზე და მსოფლიო მასშტაბზე, ანუ ეხლა ყავს ორი ჩემპიონი, რა თქმა უნდა, მერაბი ილია და MMA ახალი განვითარებულია ქვეყანაში და ახლა კიდე ყალიბდება და ძალიან ბევრი მაგარი მებრძოლი მოდის საქართველოსდან. ჯერ დროის ამბავია, რომ გამოჩნდნენ ისინი და კარგ ორგანიზაციებში იჩხუბონ, იმიტომ რომ დაღესტანელებმა უფრო ადრე დაიწყეს ეს სპორტი, უფრო მეტი გამოცდილება აქვს და იმიტომ ყავთ ბევრი მებრძოლი კარგ ორგანიზაციებში და ჩვენც უკვე განვითარდებით და ნელ-ნელა ძალიან ბევრი მაგარი მებრძოლი წამოვა და დაღესტანი კი არა, ვაფშე ვერ გვაჯობებს ჩემი აზრით ამ სპორტში, იმიტომ რომ გვაქვს ჩვენ მიდრეკილება და უნარები, რომ ამ სპორტში ვიყოთ საუკეთესოები. და ყველაზე მეტად გურიაც გალიშვილის. უბრალოდ მე რას ვიძახი, იცი, ყველაზე მეტად რა გვაკლია იმისათვის, რომ აი მასიურად წამოვიდეს ბიჭები, წამოვიდნენ საქართველოსდან, საქართველოში გაზრდილი ბიჭები რა, როგორც მებრძოლებად მაგისთვის. შენი აზრით? მე უყურებ ხოლმე თქვენ გადაცემებს და ხშირად ახსენებთ ხოლმე, რომ ასე ერთმანეთთან დარბაზში მისვლა და ჩემი აზრით ეგ სწორი მიდგომაა, იმიტომ რომ იქ კი დარბაზში ყავს სპარინგ პარტნიორები და ძალიან კაი ბიჭები არიან ჩვენთანაც. მაგრამ იქ სხვა გამომხვალ, იქ სხვა რაღაცას ნახავ, შეიძლება ისეთი რაღაცა ნახო, რაც დანახული არ კონდეს და უფრო ვერ იმასაც დაამუშავებ. დაცვას ისწავლი, შენც ისწავლი იმედს და ეს სწორი მიდგომაა, რომ სხვა დარბაზშიც მეხვიდე და ამასთანავე შემხვდა სხვათა შორის მეფხისტყაოსნის გვერდზე ვიდეოები, სადაც სხვადასხვა დარბაზებიდან ნახე ბიჭები, სოზაშვილი ნახე, საბა, ლევანი ნახე კირთაძე თქვენთან. შეიძლება კიდე სხვაებიც იყვნენ, ვერ ვიცანი შეიძლება, მაგრამ ძალიან გამიხარდა, მოკლედ მიხარია, როდესაც ესეთ რაღაცებს ვხედავ, იმიტომ რომ აქ ეგეთი კულტურა, ახლა მაგალითად მე მიუტან MMA-ში გუნდის წევრი ვარ, მაგრამ ნებისმიერ დარბაზში შემიძლია ნებისმიერ დროს, როცა მინდა მაშინ წავიდა და ვივარჯიშო და იმათაც იგივე შეუძლია თქნან და ყველა ეგრე ვართ აქ რა. და მინდა რომ მანდაც ეგრე კარგი მიდგომა და მე მომწონს ეგეთი მიდგომა. ხო, მინდა რომ დაინერგოს ეგ ტრადიცია და ეგ უნდა იყოს, აი ჩაულებრივი ამბავი უნდა იყოს ეგ ძალიან და ესე ასევე ვისურვებდი რომ აი პატარები რო არიან დარბაზებში, ხო, ყველა დარბაზში იმათ ერთმანეთში შეჯიბრებები მოაწყონ სამოყვარულო და ბევრი ბრძოლები ქონდეთ, აი რომ გაზარდონ ერთმანეთი რა. იმიტომ რომ ეგრე ხდება, ეგრე ხო, ძალიან და უფრო მეტად ხო, უფრო მეტი ტურნირები მინდა რომ ნახო საქართველოში, საქართველოს ჩემპიონატები უფრო მეტი, საქართველოს ქართველი მოჭყურები შინით სახში რო უფრო მეტ ბრძოლობდნენ, მოყვარულებში იყვნენ რა, ის მოყვარულები არის ის დრო, როცა უნდა დააგროვო ეს გამოცდილება. ეხლა ზოგ შეუძლია ახლა მაგალითად პირდაპირ პროფესიონალებში დაიწყოს და ეგრევე და აქვს ეხლა მაგალითად შენ მაგალითად აშკარად არ გაქვს დიდი გამოცდილება მოყვარულებში, პირდაპირ პროფესიონალებში გადახვედი, მაგრამ ჯერჯერობით კარგად მიდიხარ და ღმერთმა ის 0 შენ რეკორდში სულ თავის ადგილას ამყოფოს, არ წაგიგოს არასდროს, მაგრამ ყველას არ არის ეგრე, ზოგს სჭირდება ერთი 10 ჩხუბი მოყვარულებში იჩხუბოს, რომ მერე გადავიდეს პროფებში. ყველა სხვადასხვანაირად ვითარდება, სხვადასხვა ტემპით, ყველა სხვავისი დრო აქვს. ზოგი ადრე შვება, ზოგი მოგვიანებით, ზოგი სადღაც შუალედში.
არა ყველას თავისებური ყველა ინდივიდუალურები ვარ და ყველას ჩვენი ის გვაქვს გზა რა არა. ვისურვებდი რომ მოკლედ ესე იგი ესე იყოს რა ჩვენთან. მე სახა საძმოში. ადრე მომიწია პროფესიონალში გადასვლა, მაგრამ ვისურვებდი რომ დრო რომ მქონებოდა და ასაკ იმდენი რომ მქონებოდა, უფრო მეტ სამოყვარულო ჯგუფს და მეტ გამოცდილებას. თან მაშინ კიდევ უფრო ვიჩქარე მეც იმდენად გამოცდილი რო არ ვიყავი და დღეს ახლა თუ ვინმე მოყვარულებშია და პროფესში უნდა გადასვლა, მეც ურჩევ იმას, რომ არ იჩქაროს და რაც შეიძლება მეტი იჩქაროს მოყვარულებში. არ აქვს მნიშვნელობა დიდად მოიგებ, წააგებ მოყვარულებია და გამოცდილება უნდა დააგროვო. მეც ხო მას ჯიუჯიტსუსაც რო ჭიდაობ, იმ ჭიდაობიდანაც იმხელა გამოცდილებას ვიღებ, შეჯიბზე რომ გავდივარ. ხო, მეტი რო არ შეიძლება და ჩხუბი და MMA კიდე ამ ტურნირებზე რო გამოდიხარ, ძალიან დიდ გამოცდილებას გაძლევს და უკვე რაღაცა შეცდომას რო დაუშვებ, ვიცი მეორედ რა შეცდომა აღარ უნდა დაუშვა და რა უნდა გააკეთო და ძალიან კი კარგია ბატონო. გამოცდილებისთვის სამოყვარულო ტურნირები ბევრი რაც შეიძლება. კი ბატონო. კი, ეგრეა ნამდვილად. რა ვიცი, ძმაო, წარმატებები მინდა გისურვო ბონდო რა ვიცი, ძალიან გეუბნები რაღაცნაირად განსაკუთრებულად არის ხო არის მომენტები, როდესაც აი ვიღაცას ნახავ პირველად და რაღაცა გონებაში ჩაგრჩება, რაღაცა შეიძლება განსაკუთრებული ნახე რაღაცა მაგ ადამიანში, ან შეიძლება შენ მოგეჩვენა, მაგრამ შენთვის განსაკუთრებულია რაღაც ეგეთი ის დღე, იმ დღეს ისე ჩაჯდა, ისე ჩაჯიქი შენ და შენი ბრძოლა ჩემს იმ წუთას, იმ დროინდელ იმაში რა ქვია მორალურ და ფსიქოლოგიურ მდგომარეობაში ისე მოხდი უცებ, რომ რაღაც გამოანათესავით ჩემთვის იმ დღესა და რაღაცა ადგილი დაიჭირე უცებ და მინდა რომ შენი წარმატება ვნახო ძალიან რა. ძალიან მინდა რომ არ მოიშალო ეს ფოკუსი შეინარჩუნო, რომ ერთი რამე კედელთან მუშაობა და აი ყველაფერი არ დამსახურება პირველ რიგში ნიკა კუბრაშვილი მეხმარებოდა კედელთან მუშაობაში ძალიან მაგრად ვიცოდით რასაც გააკეთებდა და ჩვენი მწვრთნელები ბაჭია უჩა კვერნაძე იყო კიდე ჩვენთან და გვასწავლიდა თუ როგორ უნდა გვემუშავა და ბაჭია დამაწვენდა კუბრაშვილის მოუშვებდა ზევიდან რომ გამოქცეულიყავ უხემოდან და ვერ გავეჩერებია, ვერ კონტროლებია და დამეღალა ჩემი მეტოქე და კარგად ვიმუშავეთ მაგაზე და მაგის დამსახურებაც არის რომ ის სიმშვიდე შევინარჩუნე და ყველაფერი ისე წავიდა როგორც საჭირო იყო. ნიკასაც მაგრამ ველოდები ხო, ჩვენთან იყო ნიკა. ეს კაცი მევაჭრე მომამზადა რა. კი. დიდი წვლილი შეიტანა ამ ჩხუბში ნიკა კუბრაშვილი. კი. ნიკასაც ზოგადად ნიჭიერი ბიჭია და მე აქტიურობას ველოდი მაგისგან იმ ჩხუბის მერე არ ვიცი ხა რა ხდება მაგის ცხოვრებაში, მაგრამ იმედია მალე ვნახავთ და წინს დასუსულოთ. უყურე რა ხდება ეხსნებიან, არა ჩხუბებიან. ახლა თქონდა ჩანიშნული კუბრაშვილის ჩხუბი და ჩაეხსნა მეტოქე. მე მეორე მოუძებნეს ოღონდ 77-ში აქაც დათანხმდა და მაინც იქაც ჩაეხსნა. ფათაშორის რო არ კითხვა არ შეიძლება ბოდიში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მეკითხება ამას და უნდა გავცე პასუხი და შენი მეშვეობით ყველაზე კაი საშუალება იქნება, იმიტომ რომ თუ ვინმე მიცის შენ უნდა იცოდე წესი თუ რამე სიახლე არის. ლუკა გიორგაძე კარგად იყოს კაცო. ლუკა გიორგაძე სურათს უყურებდი, აგერ მაგის რეკორდს უყურებდი, მაგრამ მაინტერესებს მაგ ვიცისა და მაგითო გამახსენდა ლუკა ბოლქვაძეზე მეკითხებიან ხშირად, რომ მაგარი ბიჭი იყო, მაგარი იყო, საკვარი. ბრეგვაძე, ბოდიში. ბრეგვაძე, ხო. ლუკა ბრეგვაძე. კი, ლუკა მართლა ძალიან მაგარი ბიჭია. უბრალოდ რა ვიცი. მოდის ხოლმე დარბაზში ვარ ბიჭოს, მაგრამ ჯერ მართლა არც მე არ ვიცი, არ ვფიქრობს. არ იცი რა ხდება, ხო? არა, თორე ყველას აინტერესებს, თუ მეკითხებიან და არ ვიცი ხოლმე რა უთხრა რა. იმედია არაფერი სერიოზული და იმედია რაღაცა სიახლეები იქნება. ზოგადად ჩემთვის ეს თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი, არ ვიცი ვინ რამდენად მიბამს ამაში გვერდს, ვინ რამდენად ხვდება ამას, მაგრამ საჭიროა დროზე უნდა მოვიგოთ გონს. კი ეს ყველაფერი რაც ხდება ახლა კაია, მაგრამ აქედან უნდა გქოქავდეთ უკვე სახლიდან, სახლში, საქართველოში უნდა გქოქავდეთ უკვე ახალ პლეადას, ახალ თაობას. უნდა იგზნობოდეს მოწოლილები უნდა ვიყოთ უკვე რა, უნდა იგზნობოდეს ბიჭების წამოსვლა, უნდა იგზნობოდეს უკვე ჩვენი მტერი, ჩვენ სუნთქვას უნდა გზნობდეს უკვე სახეში ან კეფაში ან სადღაც რა, ანუ არ იგზნობა ჯერ, აი ეს პულსი არ იგზნობა ქართული ჯერ
კი ის ორი ჩემპიონი გიყოს, მაგრამ მაგის მიღმა რა ხდება UFC-ს მიღმა? ხო, ხომ და ხდებოდა, ხომ და იყოს ტალღა რაღაცა რა, ხომ და იგზნობოდეს ზვავის ჩამოწოლა და არაფერი ჯერჯერობით მე ხო შეიძლება მე ვერ ვგზნობ, რა ვიცი. ხო და მინდა რომ ეს მალე ვიგზნო რა, იმიტომ რომ საჭიროა ერთი მეორეს ერთსა და მეორე თაობას შორის ის არ უნდა იყოს რა, პაუზა ერთი მეორეს უნდა მიყვეს და აი ეს მოდიან ძალიან ბიჭები. მნიშვნელოვანია ჩემთვის რა. მოდიან ბიჭები, no doubt bro, no doubt. ბიჭები მოდიან, მაგრამ რა თქმა უნდა, ამას სწორი მიდგომა უნდა და ეს სწორად უნდა მივუდგეთ, რომ ყველაფერი ისე იყოს, როგორც ჩვენ გვინდა და როგორც მოველით ჩვენ რა. კი ბატონო. ჯიგარი ხარ ძმა. კი ძმაო. ჯიგარი ხარ. ხონდა დიდი მადლობა ძმაო, რომ დაგვითმეთ დრო. დიდი მადლობა. პირიქით მადლობა თქვენ. ჩვენი გადაცემის კარი შენთვის და აბსოლუტურად ყველა მებრძოლისთვის. ნებისმიერი დარბაზიდან ყველა მებრძოლისთვის ჩვენი გადაცემის კარი ღიაა, თქვენთვის არის პირველ რიგში საქართველოში მცხოვრები და საქართველოში ვინც იბრძვის და ვარჯიშობს, პირველ რიგში იმათვის არის ეს გადაცემა, ყველა მიცოდეს ეს და ასევე ყველა ვინც არის YouTube-ზე და ვისაც MMA უყვარს და აინტერესებს და საუბრობს და შეუძლია საუბარი MMA-ზე რაღაც დონეზე მაინც, ყველასთვის ჩვენი კარი ღია, ორივე ხელით გაშლილით ველოდებით ყველას ყოველთვის. ასე რომ ეგეც მინდა და უბრალოდ ჩამისვა რა. კიო, შენ თუ რამე კი, რა თქმა უნდა, მინდა დაუთმო მიკროფონი, ანუ ბონდოს რომ, ანუ ხალხმა რომ Instagram-ი თუ Facebook-ი სად გიპოვონ? ხო, Instagram-ზე შეულებად მაწერია ბონდო მესხი ინგლისურად. დიდად სოციალურ ქსელებში და ეგეთ რამებში არა ვარ გარკვეული ძალიან ცუდი, მაგრამ ვერ ვერკვევით ასეთ რამეებში და ეს სახელი რაც მაწერია საკმარისია, ხო, რაც კი, ბაზარია. ჩვენ დავდეთ კიდევაც, ხო? დავწერთ კიდევაც. აი, ბენო, ძმაო, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. პირიქით, მადლობა თქვენ და ძალიან გამიხარდა რომ ვიყავით თქვენი გადაცემის სტუმარი. აზე ვართ მუდამ შენთან ძმაო. დროებით. 3, 2, 1, 0 and lift off.